სოჭი ოლიმპიადა 2014-ის დედაქალაქი 1980 წლის ზაფხულის თამაშების შემდეგ რუსეთი ამჯერად ზამთრის ოლიმპიადის მასპინძელი ხდება. ოლიმპიური კომიტეტის გადაწყვეტილების პოლიტიკური მნიშვნელობა ოფიციალური თბილისი ოლიმპიური თამაშების სოჩი ჩატარებას მეზობელ აფხაზეთში კონფლიქტის მოგვარების შესაძლებლობას უკავშირებს. რუსეთმა მომდევნო 7 წლის მანძილზე მასპინძელი ქალაქის უსაფრთხოება უნდა დაადასტუროს. მანამდე კი ზღვისპირა კურორტზე ახალი სასტუმროების, გზებისა და სპორტული მოედნების მშენებლობა იწყება. The International Olympic Committee has the honor of announcing that the 22nd Olympic Winter Games in 2014 are awarded to the city of Sochi. ზამთრის ოლიმპიურ თამაშებს რუსეთი 7 წელიწადში უმასპინძლებს. სოჭი 2014 წლის ზამთრის ოლიმპიადის მასპინძელ ქალაქად გვატემალაში დაასახელეს. რუსეთის კურორტმა კონკურენტ ავსტრიის ზალცბურგსა და სამხრეთ კორეის ფხენჩხანის 4 ხმის უპირატესობით მოუგო. ოლიმპიური კომიტეტის გადაწყვეტილებაზე, რომ რუსეთის პოლიტიკურმა აქტიურობამ და ინიციატივებმა იმოქმედა, ეს თავად კომიტეტის წევრებსაც არ დაუმალავთ. პუტინი ერთადერთი პრეზიდენტი იყო, რომელიც ოლიმპიური ქალაქის დასახელებაზე გვატემალაში ჩავიდა და მადლობა კომიტეტს პირადად გადაუხადა. Город Сочи получил право проведения Ყველას უცავ ამ გამარჯვებას საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის გადაწყვეტილება ჩვენთვის დიდი პატივი და დამსახურებაა. სოჩის ზამთრის ოლიმპიადის ჩატარებას პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან მხარი უკრაინამ დაუჭირა. საქართველოს ხმის უფლება ამ კონკურსზე არ ჰქონდა, თუმცა გვატემალაში მყოფი ოლიმპიური კომიტეტის ქართველი წევრები სოჩს ფავორიტად ასახელებდნენ. ამ მხარდაჭერასაც პოლიტიკური მნიშვნელობა აქვს. თუნდაც იმ მოთხოვნების გამო, რომლებიც საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტს ოლიმპიადის მასპინძელი ქვეყნის მიმართ აქვს. ერთ-ერთი მოთხოვნაა, რომ მასპინძელი ქვეყანა კონფლიქტში ჩართული არ უნდა იყოს და მის მეზობელ ტერიტორიაზე ადგილი არ უნდა ჰქონდეს დესტაბილიზაციას. ამ მოთხოვნების მკაცრი დაცვა რუსეთს 2014 წლამდე მოუწევს, იმის გამო, რომ ოლიმპიურმა კომიტეტმა სტატუსი გამარჯვებულ ქალაქს არ ჩამოართვეს. შეუხსნელად მოთხოვნები აქვს იმის, რომ პირველი შენებას უსაფრთხოება, მეორე უნდა იყოს ქვეყნის სტაბილურობა და მესამე რაც თავარია სპორტული ფედერაციები, რომელიც საკმაყოფილებენ იმ საერთაშორისო დონეს და იმ შედეგიანობით, რასაც დღევანდელი სპორტი მოითხოვს. ზამთრის ოლიმპიადის აფხაზეთთან ახლოს ჩატარებას გაყინული კონფლიქტის მოგვარების შესაძლებლობა დაფასებს ოფიციალური თბილისი. ამაზე აქცენტს საქართველოს პრეზიდენტი პირადად აკეთებს. სააკაშვილმა სააგენტო როიტერთან საუბრისას ამ გადაწყვეტილების მხარდაჭერა კიდევ ერთხელ დაადასტურა და რამდენიმე განმარტებაც გააკეთა. ჩვენ მხარს უჭერთ ოლიმპიური თამაშების სოჩში ჩატარებას. რა თქმა უნდა, ვაცნობიერებთ, რომ არის გარკვეულ რისკებთან დაკავშირებული, ვინაიდან ოლიმპიური ქალაქიდან 3 კილომეტრში მდებარეობს აფხაზეთი, სადაც განხორციელდა ეთნოწმენდა. იქ ჯერ კიდევ არის მოუღარებელი კონფლიქტი. ეს რუსეთის სამხრეთისა და კავკასიის მოდერნიზების საშუალებას იძლევა, რაც თავის მხრივ ნიშნავს დაძაბულობის ზონაში მყოფი რეგიონის სტაბილურობის უზრუნველყოფას. ყურადღება დიდი ხნის განმავლობაში იქნება მომკრობილი ამ რეგიონისკენ, რაც ვფიქრობთ, რომ კარგია. რუსეთი ინფრასტრუქტურის მოსაწყობად ოლიმპიადისთვის 12 მილიარდი ამერიკული დოლარის დახარჯვას აპირებს. უკვე კარგახანია პრესით ვრცელდება ინფორმაცია, რომ ამ თანხის ნაწილი შესაძლოა აფხაზეთში დაიხარჯოს. იმ სასტუმროების ასაშენებლად, რომლებმაც ოლიმპიადის სტუმრებს უნდა უმასპინძლოს. თუმცა ამ შემთხვევაში ქართულ მხარეს საკუთარი მკაცრი პოზიცია აქვს. აფხაზეთის ინფრასტრუქტურა ვერანაირად ვერ იქნება გამოყენებული საქართველოს ხელისუფლების თანხმობის გარეშე, მით უმეტეს საერთაშორისო მიზნებისთვის და მით უმეტეს საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი არ დაუშვებს, რომ ის გახდეს რაღაც პოლიტიკური თამაშების და რეგიონის ხელმძღვანელობის ამბიციების ნაწილი. რაც შეეხება ზოგადად პრობლემას, რა თქმა უნდა, რეალური პრობლემაა, რომ ოლიმპიური ქალაქის რეალურ სიახლოვეს არის კონფლიქტის ზონა და მე ნამდვილად იმედი მაქვს, რომ ეს ფაქტი აიძულებს რუსეთის ხელისუფლებას დაფიქრდეს და უფრო კონსტრუქციული ნაბიჯები გადადგას კონფლიქტის მოგვარების მიმართულებით. დახმარება ბაღაფშმა პუტინს უკვე შესთავაზა. აფხაზეთის არაღიარებული პრეზიდენტი ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც რუსეთის პრეზიდენტს გამარჯვება მიულოცა. მგონია, რომ თუ რამე გავლენა ექნება, პოზიტიური უნდა ჰქონდეს. რა თქმა უნდა, რუსეთის პოლიტიკა არ არის ყოველთვის წინასწარმეტყველებადი, მაგრამ საერთაშორისო თანამეგობრობისათვისაც მნიშვნელოვანი ღონისძიება. ეს არ არის რუსული ღონისძიება. და საერთაშორისო თანამეგობრობა ნამდვილად იქნება მოწადინებული, რომ ნაკლებ კონფლიქტოგენური იყოს ის ადგილები, რომელთა სიახლოსაც უნდა ჩატარდეს ოლიმპიადა.
შესაბამისად მეტი იქნება სტიმული დაინტერესება და რუსეთისგანაც მეტი იქნება ვალდებულება, რომ საერთაშორისო სამართლებრივი ცივილიზებული მეთოდებით იქნას რაღაცნაირად ამ კონფლიქტის გადაწყვეტა უზრუნველყოფილი.